გუშინ თქვენი კომენტარი, რომელიც გავიდა დღის ქრონიკაში და შემდეგ სხვა მედია საშუალებებსაც მიეცით, ერთგვარი შფოთი გამოიწვია და შიში საზოგადოებაში, რომ შესაძლოა კიდევ უფრო გართულდეს სიტუაცია და სადღაც იყოს პიკი. Შესაძლოა ციტრება ვერ მოახდინო, მაგრამ დაახლოებით ესეთ იყო შინაარსი. როდის ველოდებით? აპრილის თვე უფრო მძიმე იქნება, ვიდრე მარტი? Ცდილობთ მეცნიერები ზოგადად ამ პიკის დაახლოებას ანგარიშებენ სხვადასხვა სიმულაციებით. Და რა თქმა უნდა, ცუდის მოლოდინი ყოველთვის არის და ჩვენი ტაქტიკა პირველი დღეებიდან იყო ის, რომ ვემზადებოდით ყოველთვის ყველაზე რთული სცენარისთვის, იმისათვის, რომ შეგძლებოდა გავკლავებოდით ამას საუკეთესო ხარისხით. Სწორედ ეს იყო ამ განცხადების რეალური მიზეზი, რატომაც მე ეს გავაკეთე, თუმცა ამას ედო გარკვეული საფუძვლები. Იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ დღესდღეობით კარანტინის სივრცეებში ყავს 4500 ადამიანი და იმ სტატისტიკით, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით და ყავს უკვე სტაციონარში პაციენტები, რომლებიც დადასტურებული COVID-ით არიან, ეს პაციენტები სწორედ კარანტინის ზონიდან გადმოდიან სტაციონარში. Ეს გვაძლევს ჩვენ უკვე იმის საფუძველს, რომ გარკვეული პიკის რიცხვი და ასევე გამოვლენის რიცხვი ვივარაუდოთ და ჩვენ კარანტინში მყოფი პირების პერიოდი, ორკვირიანი პერიოდი გადის სწორედაც რომ აპრილის პირველ კვირაში. Და შესაბამისად მათი მოცულობიდან გამომდინარე ყველაზე დიდი მოლოდინი, რომ გამოგვივლინდეს უმაღლესი რიცხვი, რასაც ველოდებით, არის აპრილის პირველი კვირა. Im შემთხვევაში თუ ამ ეს პაციენტები და ეს ადამიანები არ არიან COVID-ით დაავადებულები და მათ არ გამოუვლინდებათ სიმპტომი, შესაბამისად არ დაუდასტურდებათ COVID-ი, პირველი მოსაზრება, რომ შეიძლება გქონდეს პიკი, ამ შემთხვევაში არის გადასხვეული. ანუ უკეთ ეს არ წარმოადგენს ნერვიულობის საფუძველს მოსახლეობისთვის, თუმცა რა თქმა უნდა, ვინც არის каранტინში, ისინი ყოველდღე ელოდებიან სიმპტომის გამოვლენას და ეს ნერვიულობის საფუძველი მათ რა თქმა უნდა გააჩნია. თუმცა იმისათვის, რომ ჩვენ მზად ვიყოთ და ვუზრუნველყოთ მათთვის ჯანმრთელობის გაუმჯობესება და საუკეთესო გამოსავალი, ჩვენ ყოველდღიურად ასევე ვმუშაობთ ჩვენ სტაციონარებში და გვაქვს იმის საფუძველიც, რომ ვივარაუდოთ ამ ადამიანების საუკეთესო გამოსავლებზე, ხშირ შემთხვევაში შეიძლება მათ ქონდეთ ასევე უსიმპტომო მიმდინარეობაც. Ეს არის ესეთი მეცნიერული დაკვირვება დაავადებათა კონტროლის მხრიდან და ასევე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტების მხრიდან. მეორე მიზეზი იმის, რომ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ შეიძლება გქონდეს პიკი, არის სწორედ, რა თქმა უნდა, მარნიულის რეგიონი, სადაც ჩვენ ვიკოლებთ 150,000 მოსახლეს და რა თქმა უნდა, არსებობს აქაც გარკვეული მოლოდინი, რომ შეიძლება ყავდეს COVID-ით დაინფიცირებული მოსახლეობა. ჩვენ მუშაობთ მართლა ნამდვილად სწრაფად და წარმოუდგენლად ეფექტურები არიან და წარმოუდგენელ შრომას დებენ ახლა ის ადამიანები, რომლებიც მარნეულში პირველ ხაზზე მუშაობენ და რეალურად საკუთარი ჯანმრთელობის ფასად იკლევენ ამ მოქალაქეებს, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა, ისინი არიან სრულიად ეკიპირებულები და ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ადამიანების ჯანმრთელობა საფრთხე არ შეექმნას, მაგრამ რისკები რა თქმა უნდა არსებობს. როგორც ახსენეთ, ეს უკვე არის მაინც დამაიმედებელი ჩვენთვის, იმიტომ რომ არ ნიშნავს, რომ აუცილებლად პიკი იქნება. აქ არის გათვლები. ეს არის გათვლები, ეს არის გარკვეული გეგმის ხედვა და შესაბამისად არის ასევე მომზადების პერიოდები, ისთვისაც ჩვენ ვემზადებით.